Sakatveloze.
ვისრა გაუკეთებია იმას ისტორიაც და ხალხი ცხედა და დაანებეთ რა ახლა თავი მაგ იმას რა საქართველოს მანიპულირებისა გაგაცნობთ ბატონო პატრიოტიზმის დაბალანსი დაგვაყარა არა ის რომ სახელმწიფო სამართლი ზოგადი ზოგადი თანახმად აღჯალულია ყველაფერი ის რაც პირდაპირ კანონით არ არის დაშვებული არამედ პირიქით დაშვებულია ის რაც კანონით არ არის აღჯალული ეს კერძო სამართალს ეკუთვნის ეს არ ეკუთვნის საჯარო სამართალს დაახლოს ისე და თუ გავხატა ხოლო გიდა რა უშვება მაგის რა არის რომ ნება რომ საჯარო შეგონოს და საჯარო სამართალს ეს არის პირველი საკითხი მეორე საკითხი და დავაფიქრე კითხავით რომ რაც ბიურო მიიღო რომ 2013 წლიდან უკვე შეიქმნება ის კომისია რომელიც დაიწყოს ამაზე ხელმძღვანელობა ჩაგეცეს რა 2013 წლიდან კანცია და ვიცემერები და რატო არ აკეთებ კონკურს კანონი ხო გავალეთ რომ კონკურსი გააკეთებ ვიცემერები რატო არ აკეთებ კაცო რა შეიძლება თბილისში საკითხი შედარაზე არავის არ თქვა უარი ეს გამოიწვია იმან რომ მოგაქვს ეგ პასუხი და კონკურსი რა უარი რა ჩაგეცეს ბიზნესი გადაწესდა გუში გადაწყვეტილა რომ შეტანილი იყო მუში ასე თამაშობ იოცოს და აგერ არის ბიუროსეურები და არის დაგუმია მაგის შემოთავაზება ვიჩვენე ეს ეს რამდენიმე წელია ვიჩვენე უკვე საზღვარი არა გაუკანონო და უხეშება და საშინელებო და არაფერს არ ვაკეთებ დავალულა და ჩუმად პირდაპირ გელაპარაკები და ასე ლაპარაკები თქვენო ჩარიშვის ბენერისას რატოსას დიასას და მიჩერს ყველა გოჩას და ყველა არაფერს დასამალია კიდევ ერთ ქონულიორე მაშინვე ასე დამოკიდებულება მითხარი შენ სადარ ახარ სწორი კაცო ნორმა მითხარი სახელი მუხლი მითხარი ნორმა მითხარი შენ წემუჩო არ ფაშო მე გელაპარაკები თქვენ სადარ ახარ სწორი თქვენ არ გელაპარაკები თქვენ სადარ ახარ სწორი ნაწერია ნახე დიდა ნაწერია თქვენ წერია ეს ასეშე ისე ბაზო შოუჯები ნებისმიერა მოიწევს ასე სისულელ რეგაცო არეკუთი ზე ჩემ მიქალაქის საკრებულოს არეკუთი ზე არეკუთი სვალება და სისხლი და ოფლი აკა რომ დაკიდრებული იყო თვითმართველობა და ამათა თვითმართველობა მიწასთან გაასწორეს კაცო რონალდის თვითმართველობა აკა ბოჩი ესე კაცო კოროზია და რონალდის ყველაფერი ყვარ არ მიჭორაო და ყველა რა სიმპტომ ორგანოებს მიმართეთ ბატონო მოგვიდა შეგიძლიათ ამის დამკვირვება შენ არ ენაგრო მაშინ არაფერი არ მოგიოდებიდო რატო